სამშაბათობით მიჩეული ვართ ჩვენ კლინიკიდან რო გამოვართ, შემდეგ ბიბლიოთეკებში შევდივართ ხოლმე ან წიგნის მაღაზიებში, არა? დღესაც ასეა. წიგნებში. ბაკურ სულაკაურს ვეწვიოთ და ვნახოთ ახალი ინიციატივა ქონეთ რა. თირატიანის თვალით. რომელი კამერა. ბაკურ სულაკაურის გამომცემლობას ძალიან ბევრი სიახლე აქვს. აი ასეთ კალათებში ხვდებით თქვენ ყველა წიგნის მაღაზიაში, სადაც განთავსებული იქნება წიგნები ყველაზე პატარებისთვის. ჩვენთან ერთად იმყოფება ნინო ნადიბაიძე, ბაკურ სულაკაურის გამომცემლობის PR მენეჯერი. ნინო, მოდით გითხარით, რის განვითარებას უწყობს აი ეს წიგნები ხელს? დიახ, ბოლო რამდენიმე დღეა თბილისის თითქმის ყველა წიგნის მაღაზიაში შეხვდებით ესეთ მშვენიერ კალათებს, სადაც წიგნები არის წარმოდგენილი ყველაზე პატარა ასაკის ბავშვებისთვის. ეს კალათი სპეციალურად შევადგენთ თავისი შემადგენლობით მშობლებისთვის, რომ მათ გაუმარტივდეთ თავიანთი ძალიან პატარა ბავშვებისთვის წიგნების შერჩევა. თითოეული წიგნი აქ არის სპეციალურად ესეთი ძალიან რამდენიმე თვის ასაკიდან ბავშვებისთვის მოცემული. და მთავარი დანიშნულება ამ კალათის არის ის, რომ ეს წიგნები, რომელიც მასში არის წარმოდგენილი, ერთგვარი ბავშვისთვის ერთგვარ სათამაშოს როლს შეასრულებს და ბავშვი თავიდანვე ძალიან ადრეული ასაკიდანვე წიგნთან ურთიერთობას შეეჩვევა როგორც სათამაშოსთან ურთიერთობას და შეამზადებს უკვე ბავშვს შემდგომში უფრო სერიოზული და სქელტენიანი წიგნების წასაკითხად. რამდენი სახის წიგნია წარმოდგენილი აქ? დღესდღეობით ამ კალათაში სადღაც 20-მდე დასახელების წიგნი არის წარმოდგენილი, თუმცა ეს დასახელება მუდმივად შეიცვლება, განახლდება და უფრო მრავალფეროვანი გახდება. მოსწავლის ბიბლიოთეკა, როგორც ვიცით, თქვენ აი ამ ასე ვთქვათ ინიციატივას კიდევ რამდენიმე წიგნი დაემატა. რა წიგნებია თუ შეგიძლიათ რა გითხრათ? კი ბატონო, მოსწავლის ბიბლიოთეკა ეს არის სპეციალურად სკოლის ასაკის ბავშვებისთვის შედგენილი სერია და იმის გამო რომ ბავშვები სხვადასხვა ასაკში, სხვადასხვა ტიპის და სირთულის წიგნების წაკითხისკენ არიან მიდრეკილები, ეს სერია სამასაკობრივ კატეგორიად დავყავით. ეს 7-8 წლის ასაკის ბავშვებისთვის, რომ შედარებით მარტივი შინაარსის და მარტივი ლექსიკით შედგენილი წიგნები, 9-10 წლის ბავშვებისთვის შედარებით რთული ლექსიკით შედგენილი მარტივი შინაარსის წიგნები და უკვე 11-12 წლის ბავშვებისთვის რთული ფაბულის სქელტენიანი წიგნები. ამ სერიაში დიახ გვაქვს რამდენიმე სიახლე. ეს არის ქართველი ავტორების წიგნები, არჩილ სულაკაურის ცისფერი ირემი, თედორა ზიკაშვილის წიგნი, ვაჟა შავალას მოთხრობები, აკაკი წერეთლის მოთხრობები, ასევე გურამ პეტრიაშვილის ძალიან ყოველთვის საყვარელი წიგნი ელისა და რარუს თავგადასავალი. ამ სერიაში დღესდღეობით 53-მდე წიგნი არის შესული და ძალიან მალე გეგმავთ, რომ ეს სერია უფრო შევავსოთ და კიდევ ბევრი ახალი დასახელება დაემატოს ამ მოსწავლის ბიბლიოთეკას. ბაკურ სულაკაურის გამომცემლობას კიდევ აქვს რამდენიმე წიგნი, რომელიც ახლა გამოიცა სულ ბოლო პერიოდში. მოდით ამ წიგნების თაობაზეც გითხარით და ასევე კიდევ რა სიახლეები იგეგმება ესეც გითხარით. კი ბატონო, ერთ-ერთი ბოლო სიახლე, რაც ჩვენს მკითხველს შეუძლია ჩვენს ბიბლიოთეკაში ხილოს, ეს არის მაგალითად 365 ზღაპარი და ლექსის საბავშვო თემა რო გავაგრძელოთ. ეს არის ძალიან სასარგებლო წიგნი მშობლებისთვის, რადგან წელიწადის ყოველი დღე შეიძლება გაუმრავალფეროვნონ ბავშვს სხვა ახალი ზღაპრით, ახალი ლექსით, ახალი მოთხრობით. ანუ თითოეული დღისთვის აქ არის წარმოდგენილი ძალიან საინტერესო ზღაპრები და ლექსები, რაც ბავშვისთვის ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ყოველი დღე მისთვის იქნება ახალი ამბით დატვირთული. რაც შეეხება კიდევ სიახლეებს, მაგალითად მე მინდა წარმოგიდგინოთ ჯანსაღი კვება, ეს არის ძალიან სასარგებლო და მნიშვნელოვანი წიგნი, რადგან ძალიან ბევრმა არ ვიცით, რომ თითოეულ ხილში, ბოსტნეულში, ხორცეულში, ცხიმებში, სხვადასხვა მარცვლეულ კულტურაში არის ძალიან ბევრი სასარგებლო თვისება და სასარგებლო ნივთიერება, რომლის სწორ გამოყენებასაც გვასწავლის ეს წიგნი, თუ როგორ მოვამზადოთ სალათები, სხვადასხვა კერძები, წვნიანი, ისე რომ არ დავკარგოთ აი ამ ინგრედიენტების ყველაზე მნიშვნელოვანი და სასარგებლო თვისებები და იმის წიგნი არის იმისთვის, რომ რაც შეიძლება გვიან დავბერდეთ და რაც შეიძლება უფრო მეტად ჯანმრთელები ვიყოთ. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე, ეს არის რიკ რიორდენის ურჩხულების სხვა. ეს წიგნი არის რიკ რიორდენის ძალიან ცნობილი სერიის პერსი ჯექსონი და ოლიმპიელების მეორე წიგნი. ეს არის ნიუ-იორკელი ნახევარღმერთის და მისი მეგობრების ძალიან ხიფათით ახსავსე თავგადასავალი, რომელიც ძალიან უყვართ თინეიჯერებს, დიდი ხანია ამ წიგნის გამოსვლას და გვიხარია, რომ თინეიჯერებს შეგვიძლია ეს წიგნი შევთავაზოთ. და რაც შეეხება სამომავლო სიახლეებს, მაისის თვეში გვექნება ძალიან ბევრი საინტერესო სიახლე პროზის მოყვარულებისთვის, თინეიჯერების თემა რომ გავაგრძელოთ, ძალიან მალე გვექნება ჯონ გრინის ძალიან ცნობილი წიგნი ალასკას ძიებაში. ეს არის ჯონ გრინი არის საქართველოში და მთელ მსოფლიოში ბესტსელერად ქცეული ბედის ვარსკვლავის ბრალი ეს წიგნის ავტორი.
ალასკას ძალიან დიდი ხანი ელოდებიან თინეიჯერები და ძალიან მალე შევთავაზებთ მათ ამ წიგნს. ასევე გვექნება რამდენიმე ძალიან კარგი წიგნი, მაგალითად როზმარის შვილი კინობიბლიოთეკის სერიაში, ასევე მაიმუნების პლანეტა, გვექნება მიშელ უოლბეკის კუნძულის შესაძლებლობა ძალიან მალე და ასევე ქართველი რეჟისორის ნანა ექვთიმიშვილის ძალიან საინტერესო წიგნი მსხლების მინდორი. ძალიან დიდი მადლობა. ამ წიგნების შეძენა კი მე შეგახსენებთ, რომ ყველა წიგნის მაღაზიაში შეგეძლებათ. მადლობა კეთის. კეთი, მადლობა. ძალიან გამეხარდა რომ კალათიდან ბევრი წიგნი გვაქვს სახში და ისიც მიხარია რომ რაღაცა პატარა, ძალიან პატარა ბავშვებისთვის ერთ-ერთი საყვარელი ადგილი გახდა წიგნის მაღაზია, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ იქ ბევრი ფერადი, საინტერესო რაღაცა ხდება. რაც თავარია, დიფერენციაცია მოხდა ასაკობრივი, რაც ძალიან სწორია და არის აი იმ ასაკისთვის მორგებული და გასაგები თემატიკის დანაწილება. ჩვენ ბავშვობაში მართლა ვკითხულობდით, ფერადი სურათები არის წიგნში თუ არა?